Սաչխարիս ռայոնի Սոփոլ Ստեպիս մկտրի 75 წლის Նինա Թիմაძე ռայոնის გამრებელ ზურაბ ცერცვაძეს მისთვის სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებაში ადანაშაულებს. Социалურად დაუცველი Թიმაძე აცხადებს, რომ დახმარების თხოვნით გამრებელს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა ცერცვაძემ ფინანსურად და სამშენებლო მასალების დახმარებაზე უარი უთხრა. Ბოლო ვიზიტისას კი შეურაცხყოფა მიეღენა, თალე ზურაბ ცერცვაძეს კამერის წინ საუბარი არ სურს, თუმცა სატელეფონო საუბარში მის მიმართ გამოთქმულ ბრალდებას აბსურდულს უწოდებს. Ама сахлова цамоварда зе эзе дамовлобе чебში ხა შავამატრიალა კარებისკენ ჩამარტყა ბეჟებში ერთი ხორციც უნდა და ასე ამოეგლჯა და წამოეტირილ მე დაცოს დუზა ხა გეო გაათრი გეიყვანე გარეთა იმან რო ჩამარტყა არფიცა ერთი უც მეც გააჩავარტყ მუცელში მერმა ჩემი ხელაძენ და იმან ხო რამოდენიმე დღის შემდეგ აი მანქანა მომიარა გამოკვირდა ზევით მანქანა ნიშიათა თადის მე გავიგერო გავორკვეთ გამგებელი არის და ალბათ ბოდიში მოსახდა და მიდიოდა.